ტაში ფონზე მიმდინარეობდა გიგი უგულავას საქმის განხილვა საქალაქო სასამართლოში. Თბილისის ყოფილი მერის მხარდამჭერები ოვაციებით შეხვდნენ ბრალდებულის სიტყვით გამოსვლას. Როგორ მიმდინარეობს 7 ნოემბრის აქციის დარღვევის და ტელეიმედში შეჭრის საქმეზე პროცესი, თამარ ბუბაშვილი გვეტყვის. თამარ, ხომ არ არის ცნობილი უკვე მოსამართლის გადაწყვეტილება ყვეთი ღონიძეების საკითხზე და მამდე რომ მოგვიყვე რა განაცხადა ბრალდებულმა სიტყვით გამოსვლისას? მოსამართლის გადაწყვეტილება ჯერჯერობით ცნობილი არ არის, თუმცა დღევანდელი სხდომა საკმაოდ ემოციურად დაიწყო. გიგი უგულავამ სხდომა დაწყებიდან რამდენიმე წუთში პროტესტის ნიშნად დატოვა. Მან განაცხადა, რომ ის აღარ დაესწრება სასამართლოს სხდომებს, არამხოლოდ ამ კონკრეტული საქმის განხილვას, არამედ მისი არცერთი საქმის განხილვას არ დაესწრება. გიგი უგულავამ ასევე მოუწოდა მის თანაგუნდელებსაც და მხარდამჭერებსაც, რომ არც ისინი აღარ დაესწრონ სასამართლოს სხდომებს, რის შემდეგაც უკვე ამ განცხადებას მოყვა დარბაში აპლოდისმენტები და ასევე სიტყვიერი რეპლიკები პროკურორების მიმართ. გიგი უგულავამ განმარტა თავისი გადაწყვეტილებას, თუ რატომ აღარ დაესწრება ის სასამართლო პროცესებს. უგულავას თქმით, გადაწყვეტილებას არ იღებს მოსამართლე, არამედ ყოფილი მაღალჩინოსნების საქმეებთან დაკავშირებით გადაწყვეტილებებს იღებს ბიძინა ივანიშვილი. მან პროცესებს უწოდა ფარსი და განაცხადა, რომ ამ პროცესში მას მონაწილეობის მიღება არ სურს. საერთო სასამართლოებში გამართულ არც ერთ სხდომაზე აღარ მივიღო მონაწილეობა. ვინაიდან მიმაჩნია, რომ ეს არის ფარსი, რასაც დღეს ჩვენ ვაკეთებთ, ამას გასაგებ ქართულ ხალხურ ენაზე ქვია კონსტიტუციის გაუპატიურება. ვის მინდა ხეხა თქვენ არ გაჭარბოთ მოყვებით აქ სერიოზული სახეები და მინდა ვიხსნათ, რომ ეხლა თავიდან 9 თვიანი ათვლა დაიწყოთ, იმიტომ რომ საფრთხეა, რომ მინიმალები და რაღაცა ვიღაცას მესიჯები მიაწერინეს და ეხლა კიდე ციხიდან მესიჯები მივწერი, თუ რა ის ისმარი სასახარწელია კონსტიტუციაში, რომ 9 თვეზე მეტი ადამიანი არ შეიძლება იყოს პატიმარი. მთავარი არ ესეთი ქმედება, რასაც თქვენ დღეს ჩამიხართ, არის აგური, რომელიც საკუთარ თავში ჩაიცეთ აგრეთუ გვიანით. ყველაზე სახიფათო, ყველაზე სახიფათო არის სწორედ როდესაც საზოგადოებას მოაწყობ, როდესაც ოქროს უთებს დაპირდები და სისტემებს შეაჩერე. აი დღევანდელი საქართველო სწორედ არის ეგრე. მივიღეთ ოქროს უთების მაგრამ სისტემები. ეს არის კლასიკური ლურჯი მედიას მართველობა საქართველოში. ადამიანი, რომელიც ატყუებს ყველას და ძალადობს ყველაფერზე და არაფერზე არ აქვს პასუხისმგებლობა. თქვენი უფროსობა ლაკირებით დარბის ბოლოში და ეს ჩვენ ძალიან კარგად ვიცით და სწორედ მისგან იღებს ყველა დავალებას. როგორც უკვე აღნიშნეთ, გიგი უგულავამ თავის თანაგუნდელებსა და მხარდამჭერებსაც მოუწოდა დატოვონ სასამართლო დარბაზი და პროტესტის ნიშნად არ დაესწრონ სხდომებს. ნაციონალური მოძრაობის წევრებმა სხდომის დაწყებიდან რამდენიმე წუთში დატოვეს სასამართლო დარბაზი. ამ წუთებში სხდომა მიმდინარეობს და სასამართლოს სხდომას მხოლოდ პროკურორები და ადვოკატები ესწრებიან. დარბაზიდან გამოსული ნაციონალური მოძრაობის წევრები აცხადებენ, რომ ისინი არენდობიან სასამართლოს, რადგან პროცესები, რომელიც მიმდინარეობს, არ არის ჯანსაღი და აცხადებენ, რომ გადაწყვეტილებებს იღებს არა სასამართლო, არამედ ბიძინა ივანიშვილი. ყველი არის წინასწარ კარგად დადგმული ცირკი და მართალია გიგი უგულავა დღეს მივიღეთ სასამართლო, რომელსაც არ აქვს არანაირი პრინციპები და ისინი მართლაც არიან ივანიშვილის ჩმორები და ჩვენ ამ სასამართლოებში მონაწილეობას არ ვაპირებთ. სიმართლის დადგენა ასე ვერ მოხდება, ცხადია, მაგრამ მალე დადგება დრო, როდესაც ამ სასამართლოზე და ივანიშვილზე არ იქნება დამოკიდებული ციხეში იჯდება თუ გარეთ გამოვა გიგი უგულავა. სხვათვის განმავლობაში აქვს ვადა მას ბრალის დასამტკიცებლად, თუ ამას სხვათვეში ვერ მოახერხებს, ვალდებულია გამოუშვას გარეთ. ძალიან მარტივი რაღაც არის, რომელსაც ყველა გაიგებს. ბრალს ვერ უმტკიცებენ, რაღაც ახალი შეთითხნეს, რითაც უნდა გააგრძელონ ის ახალი სხვათვიანი პერიოდი. როდესაც ერთი კაცის ივანიშვილის ახირების გამო ირღვევა და ფეხბურთში ითვლება კონსტიტუციის ძალიან ნათლად და მკაფიოდ ჩამოყალიბებული პრინციპი, რომ ადამიანი არ შეიძლება 9 თვეზე მეტად
იმის გარეშე რომ იყოს აღიარებული დამნაშავედ, იმყოფებოდა საპყრობილეში, წინასწარ პატიმრობაში, რასაც ფაქტიურად ადგილი აქვს გიგი უგულავასთან მიმართებაში და იგი 4 აპრილს უნდა გათავისუფლდეს საქართველოს კონსტიტუციის ძალით. საქალაქო სასამართლოში პროცესი გრძელდება. პროკურატურა მოითხოვა, რომ აღკვეთი ღონისძიების სახით გიგი უგულავას პატიმრობა შეეფარდოს, რა გადაწყვეტილებას მიიღებს სასამართლო, მოგვიანებით გახდება ცნობილი. დიდი მადლობა. თამარ ბუბაშვილი საუბრობდა საქალაქო სასამართლოს მიმდებარე ტერიტორიაზე.